მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კარიკის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინას არიძე ვარ. როგორი მოსავალი მიიღეს წელს სამცხე-ჯავახეთში ფერმერებმა, ახერხებენ თუ არა პროდუქტის რეალიზაციას და რა გამოწვევები არსებობს სოფლის მეურნეობის კუთხით. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან იყოფება სოფლის განვითარების სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამსახურის უფროსი ნანა ზუბაშვილი. მოგესალმებით, ხალბატო ნანა. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მიესალმებით მაყურებელს. ვფიქრობ, ძალიან აქტუალური საკითხია, მით უმეტეს ამ შემოდგომაზე სოფლის მეურნეობის კუთხით. აი, რა შედეგები გვაქვს, როგორი მოსავალი მიიღეს ფერმერებმა და უკვე ნოემბერია, წესით მოსავლის დიდი ნაწილი უკვე აღებული და დაბინავებული უნდა იყოს. საინტერესოა, რა კულტურები ეთესად წელს სამცხე-ჯავახეთში ყველაზე მეტად და როგორი მოსავალი აიღეს ფერმერებმა? კი ბატონო, კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებელს. Ну, როგორც ყოველთვის ჩვენთან უფრო ტრადიციულ კულტურებზეა საუბარი, ძირითადად ბოსტნეული კულტურებიდან და მემცენარეობიდან, ასევე ქონდა კარტოფილი, სტაფილო, ჭარხალი და ხახვი. სხვათაშორის წელს ხახვის ძალიან კარგი მოსავალი იყო და მიუხედავად იმისა, რომ ბევრი სეტყვა იყო, ხო, წელს დაფიქსირდა ასევე სეტყვა, დაზარალდა რამოდენიმე კულტურა, განსაკუთრებით წაყინვებმა, საგაზაფხულომ დაზარალა კაკლოვანი კულტურები. წელს და აი ხილის ნაკლებობა წელს რეგიონში, იმიტომ რომ ფაქტიურად ამ წაყინვებმა ისეთ პერიოდში მოუსწრო, რომ ხეხილი დაზიანდა. თუმცა რა შეეხება ბოსტნეულ კულტურებს, ну ტრადიციულად ახლა ვერ გეტყვიცო ძალიან ისეთი მოსავალია წელს, მაგრამ აი შარშანდელთან შედარებით მაგალითად კარტოფილის მოსავლიანობა სადღაც 10 სადღაც 12%-ით გაიზარდა მაგალითად კარტოფილის მოსავლიანობა და საკმაოდ აი რაზე გაუსვი ხაზი, რომ სეტყვა და ზოგადად წაყინვა აზიანებს თვითონ ხარისხობრივათაც, ხო, არა მარტო რაოდენობით, მაგრამ მიუხედავად ამისა წელს საკმაოდ კარგი ფასი დაფიქსირდა კარტოფილის და ამიტომ ეხლა არის სწორედ რეალიზაციის დრო. Да, მე ძალიან ბევრი კარგი, ესე ვთქვათ, უკვე ფერმერებიც თვითონ მიხვდნენ, რომ როცა არის კარგი ფასი, ჯობია იმ პერიოდში გაყიდო, ვიდრე დაუშვათ დაელოდო და შემდეგ, იმიტომ რომ თავისებური დანაკარგი აქვს ხოლმე შენახულ, ესე ვთქვათ, კარტოფილს. რაც შეეხება კიდე მარცვლოვან კულტურებშიც საკმაოდ ესეთი საშუალო მოსავალი ჰქონდა, იყო 3 ტონა, იყო 2 ტონაც ასევე, ну 2 ტონა არ ითვლება კარგ მოსავალ ჰექტარზე. დიახ, თუმცა მარცვლოვანი კულტურებითაც ჩვენ საკმაოდ კარგი შედეგები მივიღეთ, იმიტომ რომ ძირითადად მაინც წამყვანი პოზიციები, ესე ვთქვათ, კარტოფილს და მარცვლოვანს უჭირავს. თუმცა როგორც ახსენე, იყო ძალიან კარგი ხახვის მოსავალი წელს და შარშანდელთან შედარებით ვინც კი დათესა ხახვი, აი როგორც თესლბრუნვაში, ხო, ვინც კი დათესა ხახვი, დაახლოებით 40-45 ტონა ჰექტარზე მივიღეთ ესეთი საშუალო, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია და თან პლუს რეალიზაციოთაც ძალიან კარგად წავიდა წელს. Ну წელს ჯერჯერობით კარგად მივდივართ და ნახოთ შემდეგში როგორ ეს არის წავალთ. აი ციციან წლებში მინდათ საუბარი იყო, რომ მოსავლიანობას ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს და მათ შორის არის სასუქების გამოყენება, რამდენად სწორედ იყენებენ, რამდენად სწორი რაოდენობით, ასევე როგორია ასე თქვა სათესლის მასალის ხარისხი. ანუ რა შეიცვალა წინა წლებთან შედარებით? აი რამ გამოიწვია ასე თქვა მაღალ მოსავლიანობა ამ შემთხვევაში თუნდაც ხახვის? იცით რა არის ხახვი? მაინც ითვლება ახალ კულტურად. პირდაპირ გეტყვით, ეს არ არის ტრადიციული ჩვენი კულტურა, იმიტომ ნელ-ნელა წამოვიდა და ნელ-ნელა აცნობიერებენ ფერმერები, რომ უნდა გააკეთონ კულტურის ჩანაცვლებები, რომ ჯერ ერთი დაიცვან ნაკვეთი გამოფიტვისაგან, იმიტომ რომ მაგალითად ხახვი და კარტოფილის წინამორბედი და თესლბრუნვა არის ძალიან კარგი შედეგის მომცემი, ხო? ასევე პარკოსანი კულტურები. ფაქტორები რაც შეეხება თვითონ აი მაგალითად მოსავლიანობის და როგორც თქვი, ხახვმა მაგალითად ხახვის
გამოსცადეს თვითონ ფერმერებმა. ახლა ძალიან დეტალებში არ ჩავღრმავდები, მაგრამ იყო შემთხვევები, როცა ითესებოდა თესლი ხახვი და იყო, როცა ჭილს თესავენ. ახლა მათ გამოცდილებამ უჩვენა, რომ ჭილის თესვის დროს, აი რაც არის ეს სათესი, გაცილებით კარგი შედეგი მიიღეს. ასევე შეცვალეს აგროტექნიკად. მაგალითად, ადრე თუ ღია გრუნტში ითესებოდა, ჩვეულებრივად ახლა თესავენ ბაძოებზე, ეგრეთ წოდებულ ამაღლებულ ნაკვეთზე, რაც ზრდის მოსავალს. Да. Рад შეიძლება სათესლე მასალას კი ფერმერებიც მიეჩვენენ, რომ ჯობია გადაიხადონ ცოტა მეტი და იყიდონ სერტიფიცირებული და კარგი სათესლე მასალა, ვიდრე გადაყარონ ფული და შემდეგ უკვე ეს გახდეს მიზეზი ამ დაბალი მოსავლის. მე აქვე დავამატებ, რომ ჩვენ მე კიდეც ვახსენე წინა შეხვედრის დროს, რომ პირველად პრეცედენტი დაიშვება, როცა სამცხე-ჯავახეთში ჩვენ არა პირველად პრეცედენტი, რომ სერტიფიცირებული სათესლე მასალა ვაწარმოოთ, ეს იყო და ნელ-ნელა შემოვიდა, მაგრამ ექსპორტის საშუალება გვექნება, დაინტერესებული არიან მაგალითად აზერბაიჯანი, სომხეთი, პაკისტანი. ნახოთ, ამაზეც მუშაობთ, რომ შეიძლება კარტოფილი, სასურსათე კარტოფილი ჩაანაცვლოს სათესლე კარტოფილმა, იმიტომ რომ ამისი ყველანაირი გარემო პირობა გვაქვს ჩვენ, რომ ვაწარმოოთ ვირუსო სათესლე მასალა. აი, საინტერესოა, გასულ წელთან შედარებით თუ გაიზარდნენ ანთის ფართობები, რომელი მუნიციპალიტეტია, თქვათ, თუ არსებობს რაიმე სტატისტიკა, თქვათ, რომელი მუნიციპალიტეტებში გაიზარდნენ შემცირდა. იცით რა, ზოგადად ჩვენ ადრეც დავაფიქსირეთ, რომ მიუხედავად პანდემიისა, სურსათი მაინც მოთხოვნადია, ხო? ამიტომ ის ადამიანები, ვისაც მიტოვებული ქონდა დაუშვათ თუნდაც აკარმი და მონაკვეთები, ისინიც დაბრუნდნენ და რაღაცნაირად დაიწყეს მიწის დამუშავება. ვერ გეტყვით, რომ ძალიან დიდი მატება სახლავს ათესი ფართობები, ესე მოხნული ფართობების, მაგრამ დაახლოებით აი 14-15%-ითა გაზრდილი თვითონ. ყველაზე მეტად ეხლა რომ გადავხედოთ მუნიციპალიტეტებს შორის, ამ ეტაპზე იყო ნინოწმინდის მუნიციპალიტეტი. მაგალითად, საშემოდგომო ხნებს აი ეხლა ვამუშავებთ ჩვენ სტატისტიკას და ზუსტი მონაცემები გვექნება უკვე, რომ იმიტომ რომ ეხლა მოსავლის აღება და შემდგომში უკვე ვიკვლევთ და უშუალოდ სტატისტიკას ვაგროვებთ, რომ რამდენი დაიხნა სამომავლოდ საგაზაფხულოდ, ხო? და ეხა გვექნება ზუსტი მონაცემები, მაგრამ პირველი აი ეს პოტენციურად როცა უყურებთ, რა არის და უშუალოდ რა როგორი შედეგია, ამ ეტაპზე ძალიან დიდი წინსვლა აქვს ნინოწმინდის მუნიციპალიტეტს, როგორც სახნავი ფართობების კუთხით, მაგალითად. აი, საინტერესოა ასევე ეს მოსავალი, რაც მიიღეს ფერმერებმა, რამდენად აქვთ თქვათ იმის საშუალება, რომ მთელი ეს მოსავალი დააბინაონ, ამ შემთხვევაში რამდენად არის რესურსი რეგიონში, რომ თუ გაიზარდა შესანახი საწყობების სივრცეები. აი, ამ შემთხვევაში რომელი მუნიციპალიტეტს თქვათ, რა რესურსი აქვს ამ მხრივ? იცით რა არის, ძალიან ჩვენ სხვა რეგიონებისგან განსხვავებით, სტატისტიკურად როცა შევხედეთ და გადავხედეთ იაფი აგროსესხის პროგრამას, იაფი აგროსესხი სამცხე-ჯავახეთში დაახლოებით 600-მდე ფერმერს აქვს გამოყენებული, რა ძალიან კარგი მაჩვენებელია, და აქედან მაგალითად დაახლოებით 60% ეკუთვნის სასაწყობე მეურნეობებს. აი, როცა ჩვენ საბანკო ესე მონაცემებს უყურებთ, რომ რა არის, იმიტომ რომ მონიტორინგი მეტნაკლებად გვევალება ხოლმე ჩვენს და ვამოწმებთ მონიტორინგს, ხო, უკეთებთ რამდენად მიზნობრივად არის გახარჯული, იმიტომ რომ სააგენტო აფინანსებს ამ შემთხვევაში იმ პროცენტს. აი, როცა უყურებთ პოტენციურად მაგალითად ახალციხეში, ეხლა ჩვენ რაც შევამოწმეთ, დაახლოებით 9 სასაწყობე მეურნეობა დაემატა შარშანდელ 6 საწყობს, რომელიც იყო, ოღონდ აქ არის ლაპარაკი ცივი შენახვის სასაწყობები და არა მაცივრები, რომელიც აბსოლუტურად ყველანაირად არის თავისი აღჭურვილობებით, ხო? ეს ძირითადად ესეთი სამაცივრები გამოდგება, ესეთი საწყობები ცივი შენახვის გამოდგება კარტოფილის, სტაფილოს, ოღონდ სტაფილოს აქ ცოტა პრობლემურია, იმიტომ რომ ტენიანობა და ამიტომ ყიდულობენ ხოლმე კონდიციონერებსაც. რაც შეეხება ახალქალაქშია გაზრდილი სასაწყობი მეურნეობები ასევე დაახლოებით
30 ბენეფიციარს ჰქონდა შეტანილი ჩვენ პროგრამაშიც და იაფი აგროსესხიც ფარგლებშიც და რა ვიცი ნელ-ნელა იმატებს სასაწყობე მეურნეობები, რაც ფერმერს მისცემს საშუალებას, რომ არ გაუხდეს, არ დაზარალდეს, ესე ვთქვათ, და კარგად შეინახოს თავისი მოსავალი. აი წელევანდელ წელს განსაკუთრებით გაიზარდა ქვეყანაში სხვადასხვა პროდუქტების ფასები, ასევე გაიზარდა ბენზინის ფასი, მომსახურების ასევე მუშახელის ფასიც გაზრდილია, როგორც ჩანს გასაუწრებთან შედარებით. რამდენად ასე ვთქვათ მომგებიანი არის ამ ფასების ზრდასთან მიმართებაში ის შემოსავალი, რასაც ფერმერები გაყიდული პროდუქტისგან იღებენ, ასე ვთქვათ, რამდენად აბალანსებს ხარჯი და მოსავალი ერთმანეთს? იცით რა, ხო, აი მაგითო ვამბობ, რომ ზოგადად ფერმერები დიდი, მით უმეტეს მსხვილი ფერმერები წააწყდნენ მოსავლის აღების დროს მუშახელის ნაკლებობას გეთანხმებით. წელს დაფიქსირდა მაგალითად 35-40 ლარის კი არა 60 ლარამდე წადიოდა დღეში და გამოსავალი რა არის? უნდა თანამედროვე მექანიზაცია მოხდეს, კი, იმიტომ რომ ფიზიკურად შეუძლებელია. აი თქვენ რაც იძახით, თუ ჩვენ 1 ჰექტარზეც კი გავთვლით მაქსიმუმ, მინიმუმ მაგალითად 6 მუშახელზე, ხო? ფაქტიურად კარტოფილს მარჯა არჩება დიდი, სადღაც 30 ტონის და 35 ტონის მოყვანაში არის 7000 ლარამდე, 8000 ლარამდე. ხო, და აბა ახლა გადაანგარიშეთ, დაახლოებით 4-5 დღე ხო მაინც ჭირდება, ფაქტიურად უნდა ხერდებათ, ხო, მოგება. ამიტომ არის, რომ აი ჩვენთან კარგად იმუშავა მექანიზაციის. ძალიან ბევრი კარტოფილის ამომღები მექანიზაციაზე მოხდა განაცხადის შეტანა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და სწორედ მოთხოვნები იყო კომბაინებზეც ასევე სხვათაშორის, იმიტომ რომ მარცვლოვან კულტურების აღების დროს ყოველთვის დეფიციტია და ყოველთვის რეკავენ ფერმერები, რომ აი ჩაწვა და უშოთ წვიმებს ასწრებდნენ, წელს მაგანაც შეუშალა ხელი აი კარტოფილზე, მაგალითად ერთ-ერთი ფაქტორი ხარისხობრივი მაჩვენებლის ხშირი წვიმები იყო, რამაც ძალიან ესე ვთქვათ ცოტა ხელი შეუშალა აი ამოღება რეალიზაციის პროცესს. უკეთესი შედეგი გვექნებოდა. აი ვალეში მაგალითად იძახდნენ ფერმერები, რომ არის ასეთი პრობლემა, რომ ვერ აიღეს ხორბლის მოსავალი, იმიტომ რომ არ იყო ასე ვთქვათ კომბაინები და ესეთ ფაქტორებზე საუბრობდნენ ანდრია წმინდაში, სასპენზის რამდენიმე სოფელშიც. რამდენად არის რეგიონში იმის საშუალება, რომ ვთქვათ ეს ტექნიკური საშუალება, რომ ეს მოსავალი დროულად იქნეს მიღებული? იცით რა არის, მე საერთოდ ვიცი, რომ ეს პრობლემაა და ყოველ წელს გვიხდება მოსავლის ამღებ ტექნიკასთან პრობლემა. თუმცა იცით რა არის, არ შემიძლია ხაზი არ გაუსვა ჩვენი სამსახურების რეაგირებას ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ პირდაპირ ცხელ ხაზზე რეკავენ ხოლმე და აი მაქსიმალურად ვცდილობ, მინისტრის დონეზეც კი ვცდილობთ ხოლმე, რომ ეს პრობლემა არ შეექმნათ ფერმერებს. ეხა მაგალითად წელს მექანიზაციის მოსავლის ამღებები აბსოლუტურად ყველგან ჩავანაცვლეთ, ის კი არა კახეთის რეგიონიდან, ან თქვენ ხო იცით, რომ პირველი აღება იქ ხდება და შემდგომ უკვე. Ну ეს ცოტა გავიხუმრებ და საბედნიეროდ წვიმებიც დაემთხვა და ცოტა გვიან მოგვიწია და ამიტომ ახლა ვალეშიც გაიგზავნა შემდგომ უკვე კომბაინი, ასპინძის მუნიციპალიტეტშიც იყო და ახალქალაქშიც მაგალითად, როცა ფერმერებმა დარეკეს, მე ესეთი შემთხვევაც კი მქონდა, რომ ვერ ვახერხებ რუსეთიდან ჩამოსვლას, ოკალბატონად და დაგვეხმარეთო და შესაბამისად მე უკვე რეაგირება მოხდა. ჩვენ ერთი უწყების ქვეშ ვართ, ხო, იგივე მექანიზაცია ესენი და ამიტომ ერთმანეთს ვეკონტაქტებით და ნუ მაქსიმალურად ვცდილობთ. თუმცა წელს მაგალითად მექანიზაციის სასოფლო სამეურნეო მექანიზაციის თანადაფინანსების პროგრამაში, როცა შემოაქვთ საბუთები, აი წელს უკვე ფერმერებმა მიუხედავად ძვირადღირებული ესე ვთქვათ ფასისა 2-3 კომბაინისზე განაცხადი შემოვიდა. აი ასევე ძალიან აქტუალურია ხოლმე, როგორც ცი მოტობლოკების გამოყენებაც. აი რამდენად არის მოთხოვნა, თქვათ, რომ გამოიყენონ ეს მოტობლოკები და რამდენად ეხმარება, თქვათ, მაგალითად აჭარაში, როგორც ვთქვი, რამდენიმე 1000 ერთეული გადაეცა ფერმერებს. ამ შემთხვევაში როგორი სიტუაცია გვაქვს ჩვენს რეგიონში? ანუ რამდენად არის, თქვათ, დაბალანსებული ხელით მუშაობა და რაღაცა ტექნიკა? არა, ეხლა ჩვენთან მოტობლოკებზე, აი მაგალითად გურიის რეგიონში უფროა მოთხოვნა, იმიტომ რომ იქ ძალიან შემაღლებული და პატარა ნაკვეთები აქვს და რა შეეხება ჩვენ რეგიონში უფრო მოთხოვნა არის 25-დან ზევით ტრაქტორებზე და არა მოტობლოკებზე.
იმიტომ რომ მოტობლოკები საკმაოდ დიდი რაოდენობით გადაეცათ კაცრავად და ეხლა უკვე მოთხოვნა არის დიდ ტრაქტორებს. Ну, ай, მაგალითად, ეხლა ჩვენთან გაკეთ და დაახლოებით 24-განა ცხადი. აჰა. ანუ გაკეთ და მეტი 24 დავაფინანსეთ, ესე ვთქვათ. და 24-დან, მაგალითად, 24-განა ცხადიდან სადღაც 6-7-ია მოტობლოქსზე, დანარჩენი არის ტრაქტორებს. ანუ მოთხოვნაც ისეთი არ არის, როგორც ჩვენს. არ არის. მოტობლოქსზე ჩვენთან არ არის ტრაქტორი, იმიტომ რომ ჩვენ და საბედნიეროდ ტენდენცია არის იქით, რომ ვისაც არ შეუძლია დახვნა და დათესვა, ისინი აძლევენ იჯარით იმას, ვისაც აქვს ტექნიკა. და ნელ-ნელა ესეც ძალიან დიდი ფაქტორია. მე შეიძლება გამაკრიტიკონ ხო ვიღაცებმა რომ აი გამსხვილებისკენ, მაგრამ თუ არ გამსხვილდა და არ გადაეცა იჯარით ის, ვისაც აქვს შესაძლებლობა, დამუშავების იცი რა, პატარა-პატარა ჰექტარებზე არაფერ, ჰექტარზე არაფერი არ გამოდის, ანუ მოგება ნაკლები. ხო, და ამიტომ არის ალბათ უფრო მნიშვნელოვანი, რომ შეიქმნეს კოოპერატივები და რაღაცა თუნდაც ინდივიდუალურად გაზარდოს მეურნეობა. აი, საინტერესოა, რამ საჭიროებები აქვთ დღეს ფერმერებს? რას გთხოვენ, ასე თქვა, თქვენგან რას ითხოვენ, რა პრობლემების გადაჭრა სჭირდებათ და რა გამოწვევები არის ამ ხელს? ყველაზე მნიშვნელოვანი. შეიძლება ახლა ვიღაცა პოპულისტული მათ ჩამითვალოს, მაგრამ ზუსტად გუშინ ჩვენ სააგენტო მოგთხოვა ესეთი ჩამონათვალი დარგობრივი და არადარგობრივი კითხვების, რაც ხებს თითქოს მოემზადეთ, ესე ვთქვა, თქვენთვის დარგობრივი და არადარგობრივი კითხვები, რაც ხებს ფერმერებს. ეხა თუ დარგობრივზე გადავალთ, მაგალითად, ძირითადი მათია ისევ სათესლე მასალის, ესე ვთქვათ, კარგი ხარისხისაც შეიძლება შეიძინონ, რა დაავადებებზე რა სასუქი გამოიყენონ და ასე შემდეგ. აი, ძირითადი არადარგობრივ კითხვებს, რაც ეხება, ეს არის ძირითადი პროგრამები, როგორ მიიღონ მონაწილეობა, როგორ მოახდინონ რეალიზაცია, სად ურჩევნიათ რომ გაყიდონ, ხშირად გვისმევენ კითხვებს, რომელი კულტურა მოიყვანონ ჩვენ თუ ურჩევთ. ეს ახლა იმდენად კვლევის საგანია, რომ მე ვერცერთი ჩემი სამსახურის თანამშრომელი ახლა ვერ ეტყვის ესე ცალსახად, რომ მოდი რა შე რო ახლა წელს პარკოსანი კულტურები დათესო, მაგალითად გაცილებით უკეთესად გაყიდი. ამას თავისებური სტატისტიკა და კვლევა ჭირდება, ხო? ამიტომ ჩვენ რაღაც ურჩევთ ხოლმე და შემოგვაქვს ნელ-ნელა კულტურები, აი ხახვისა არ იყოს, რომელმაც რეალიზაცია ნელ-ნელა დაიწყო, ხო? იგივე ნიორთან მიმართებაში, მაგალითად, უკვე ნელ-ნელა წამოვიდა გამსხვილებები. ამიტომ ფერმერებს ბევრი კითხვები აქვთ, მართალი გითხრათ, ჩვენ ესევე კითხვები აქვთ, მაგალითად, როგორ ატვირთონ აპლიკაციის ფორმები, რომ მიიღონ მონაწილეობა, ცოტა უჭირთ, ხო, ინტერნეტთან, ესე ვთქვათ, ტაქტიკური უნარები. კი, კი, კომუნიკაცია უჭირთ და ამიტომ ეს ხშირ შემთხვევაში ასეთი კითხვებიც აქვთ, რა, აი, როგორ დავშოთ, როგორ მოახდინონ გადარიცხვა, რომ სწორედ ჩაეთვალოთ ის გახარჯული ფული, ხო? ესეც თავისებური ბერკეტია, რომ და მაგრამ მიუხედავად ამისა, ნელ-ნელა ეჩვევიან ჩვენი ფერმერები, ესე ვთქვათ, ინტერნეტთან კომუნიკაციას, რომ მეტი ინფორმაცია მიიღონ. ამის შესახებ SMS შეტყობინებებით შეძით ნებისმიერ გამოცხადებულ პროექტზე, ვინც არის რეგისტრირებული, რა თქმა უნდა. მათი მხრიდან ასე თქვა და მოდიოდ ეს ინიციატივა. რა თქმა უნდა. ამ საინტერესოა, რა მდგომარეობა ამ შემთხვევაში მერძევების კუთხით, როგორც ვიცი, რაღაც პროგრამაც გაქვთ, რომელიც მოდერნიზაციას ეხება, მერძევების განვითარება ხდება. რა ნაბიჯები გადაიდგა ამ მხრივ, რომ მოხდეს ასე თქვა სუბთა სტანდარტების შესაბამისი რძის პროდუქტების წარმოება? პირველ რიგში ვიტყვი, რომ საქართველოს მასშტაბით ყველაზე მეტი მერძევების განვითარების პროგრამაში ყველაზე მეტი დაფინანსება წამოიღო სამცხე-ჯავახეთმა. ტექნიკაზე უწუწუნებდით ხოლმე, რომ აი სხვა რეგიონები გვართმევენ, მაგრამ ამ შემთხვევაში არის მეცხოველეობის კუთხით ძალიან კარგი პროგრამა გამოგვივიდა და რაც მნიშვნელოვანია, ჩვენთან დაფინანსდა 95 ფერმის მშენებლობა. Ну, а 95-დან სადღაც 6 არის რძის შემკრებზე გაცემული თანხები. ნახეთ, პირველ რიგში თქვენ შეამჩნევდით სოფელში, რომ შედიოდით, არ იყო სტანდარტული ფერმა, ბოსელი, ესე ვთქვათ, რაც საშუალებას მისცემდა
პირუტყს ნორმალურ პირობებში ყოფილიყო და ეწარმოებდა, ან სანიტარულ ჰიგიენური ნორმები ყოფილიყო დაცული, ხო? არა ფანჯარა, არა წყლის დალევა, არაფერი აბსოლუტურად. ამიტომ პირველადი მოთხოვნა იყო და არ იყო ეს ძალიან დიდი თანხები, მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვანი თანხა იყო, დაახლოებით 26,000 ლარი იყო, რომელიც საშუალებას აძლევდა არა მსხვილ ფერმერებს. ეს იყო გათვლილი სწორედ ისეთ ფერმერებზე, ვისაც ჰყავდა 7-5-დან 20 სულამდე პირუტყვი, რომ მას აეშენებინა ფერმა. აი დავიწყეთ აქედან. სააგენტოს, რა თქმა უნდა, ეს არ არის ჩვენი გადაწყვეტილება, ეს არის სამეცნიერო ცენტრის გადაწყვეტილება, რომელმაც სტანდარტი დადო, რომ შენ უნდა გააკეთო მინიმუმ 3 მეტრის სიმაღლის. ეს სტანდარტს თუ არ დააკმაყოფილებს, გახარჯული თანხა ფაქტიურად არ ჩაერიცხება, ამიტომ ამაზე მიდის მონიტორი. აი დავიწყეთ აქედან, რომ ფერმერებს ჰქონდეთ საშუალება, რომ ჰქონდეთ კარგი ფერმა. დავამატე პატარა ნიუანს, ჩვენ მომზადებული ჰქონდა მასალა, მაგალითად როგორც ვიცით, ადიგენი ერთ-ერთი ასე თქვა აქტიური რეგიონია იმ მერძევების კუთხით, არის ფერსატის მთა, სადაც 500-600-მდე ოჯახი ადის ყოველწლიურად 5-6 თვის განმავლობაში და აწარმოებს რძეს, თუმცა დღემდე არ აქვთ მათ ელექტროენერგია და უწევთ ასე თქვა ძალიან კუსტარულ პირობებში ამ რძის წარმოება. არ ვიცი რამდენად გეხება თქვენ თუ არა, თუ შეგიძლიათ თქვა ადვოკატირების კამპანიის გაწევა, მაგალითად რომ მოხდეს კომპანიის დაინტერესება იმისთვის, რომ ადგილზე მინიმუმ ელექტროენერგია იყოს შეყვანილი, რომ აი დვიჟოკებზე არ უწევდეთ თუნდაც ფერმერებს. ამ შემთხვევაში მე პირდაპირ როგორც ამ შემთხვევაში არა სოფლის, მაგრამ უფრო გარემოს დაცვის კუთხით მე ურჩევდი, რომ მათ გააკეთონ განაცხადი ალტერნატიული ენერგიის წყაროების გამოყენებაზე, იმიტომ საკმაოდ კარგად მუშაობს. ჩვენ რამოდენიმე პროექტიც გვაქვს ამის, ეხლა განეგრანტების პროექტი, დიახ, სააგენტოში არის ეს ეხლა გამოცხადებული, სწორედ ეს არის ალტერნატიული ენერგიის წყაროების, მათ შორის მზის სისტემების გამოყენება, რაც არის აი მე ერთ იმას გავიხსენებ, ჩვენ მაგალითად მე როცა მუშაობდი ასევე სოფლის განვითარების ასოციაციაში, ადრე BPA ფინანსებდა, ჩვენ მაგალითად თორი ესეთი სოფელია ბორჯომში, მაშინ BP-ს ესე ვთქვათ მხარდაჭერით დავაფინანსეთ მზის ელექტროსადგურები, სადაც ისინი იღებდნენ ელექტროენერგიას. აქ იყო მხოლოდ 9 კომლი ცხოვრობდა და ფიზიკურად შეუძლებელი იყო, იცით ჩვენ ნახეთ, ჯდებოდა დაახლოებით, როცა დავიწყეთ ლაპარაკი ელექსელების ესე ვთქვათ კომპანიებთან, იქ შეუძლებელი იყო მათ ამოიღოთ ხარჯი, ისინი ხო კერძო სექტორია, ხო არ არის ეს ვთქვათ, და იყო დიახ მოგებაზე ორიენტირებული, ამიტომ სადღაც 7 მილიონი ჯდებოდა იქ აყვანა 9 კომლში. ხა ამას არ გააკეთებდა არავინ, რაც არ უნდა ჩარეულიყო, ხო? ამიტომ როცა არის საშუალება და მთელი მსოფლიოა გადასული ალტერნატიული ენერგიის წყაროებზე, რატომაც არა? ხო, აიგივე თქვენ გამახსენეთ რომელი სოფელი თქვი ისე. აი ფერსატის მთა, ფერსატის მთა, ხო? აი ფერსატის მთას მაგალითად კარგი ამას ჩავინიშნავ კიდევაც და ავალ, იმიტომ რა შესაძლებლობაც იქნება, რომ მათ ურჩიოთ და უთხრათ, რომ გამოიყენონ ალტერნატიული ენერგიის წყაროები, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად მუშაობს, საკმაოდ კარგი შედეგები აქვს და მით უმეტეს თუ სააგენტოს თანადაფინანსება მოხდება ამაში. 10%-ია თანადაფინანსება, როგორც მახსოვს, საკმაოდ მინიმალურია, ასე გამოდის. ხო, საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანი იქნება მათთვის და ამიტომ ჩავეძიებით მაგ საკითხს და აი ამაში გავუწევთ ჩვენი სამსახური ადვოკატირებას და დავეხმარებით საგრანტო პროექტის მომზადებაში, იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი. Და ბოლოსკენ რომ წავიდეთ ჩვენი გადაცემის ბოლო კითხვას დაგისვალთ, როგორც იცი ასევე მე დაიწყო უკვე განაცხადების მიღება დაგეგმე დანერგე მომავალის პროექტებში, როდემდე გაგრძელდება? 22 ნოემბრიდან ვიწყებთ ამას. კი, ეს გაგრძელდება ჩვეულებრივად, რომ გაზაფხულზე მოხდეს განაშენიანება. საკმაოდ ბევრი დაინტერესებულია, სხვათა შორის ჩვენთან რეკავენ
აი პსტა შეიძლება თუ არა დუშის გაშენება. ცოტა აქაც ვთხილობთ, იმიტომ რომ სამეცნიერო ცენტრთან ვაკავშირებთ, ჩვენ არ გვაქვს კარგი შედეგი ჩვენ და სამწუხაროდ კაკლოვან კულტურებს, იმიტომ რომ არ იყო ის მოლოდინი რაც ჰქონდა რომ გაამართლებდა, ხო? აქ მაგალითად ჩანდლერი, ესეთი, ამიტომ ცოტა ფრთხილად და ექსპერტების ჩარევით ხდება გამოსწორება ამის, რომ კულტურა, იცით რა, არ შეიძლება ესე მოკიდოფელი და დარგოლიც, როცა არ აქვს აპრობირებული. ამიტომ ძალიან ფრთხილად სწავლობთ. იწყება ნიადაგის ანალიზიდან, რამდენად შესაძლებელია ამის გაკეთება და მერე უკვე რეკომენდაციებს უწევთ, რომ დაუშვათ ის. ასევე გასათვალისწინებელია, რამდენად გაყიდიან, ხო? ეხლა მოაყვანინო და მერე ვერ გაყიდოს. ბაზარიც უნდა არსებობდეს, ხო? ახლა ხეხილოვან კულტურებში ცოტა ძნელია, იმიტომ რომ პროგნოზი გრძელვადიანია. თუმცა არის ისეთი კულტურებიც, რომელიც ბაზარზე მოთხოვნადია და ამდენად ჩვენ ურჩევთ ფერმერებს მიიღონ მონაწილეობა, იმიტომ რომ გარდა 70%-იანი ნერგებისა, აქ არის ასევე წვეთოვანი სისტემების მოწყობა, შემოღობა, ჭის, ესე ვთქვათ, მონტაჟი, რაც საირიგაციო სისტემების მოწყობას და ველოდებით, ესე ვთქვათ. მადლობა. ჩვენს მოყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და ვსაუბრობდით როგორი მოსავალი მიიღეს ფერმერებმა სამცხე-ჯავახეთში, რა პრობლემები, გამოწვევები და შესაძლებლობები არსებობს რეგიონში. ამ საკითხებზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფებოდა სოფლის განვითარების სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამსახურის უფროსი ნანა ზუბაშვილი. კიდევ ერთხელ მადლობა კაროტინო ნანა გადაცემაში სტუმრობისთვის. და აქვე ჩვენს მოყურებელს შევახსენებ კვლავ, რომ დაგიბრუნდებით მომდევნო კვირას ახალი თემით ნახვამდის.